Πάτε εσύ με το πάντα, εγώ σε παρουσιάσει. Τιμ σου λίγο με κομπάρσε. Κούλι τάμ τρούτα, του καλύτης, νάτια, εγώ σε παρουσιάσει, να άντρεμα τα καρτά της φαδεπά μου. Χμέρτα, νάτια, αλσί, αν κόπος, εκεί. Ძვირფასო მეგობრებო, ქართველებო და ებრაელებო, თვალი ვერ ითვლის, გული თბება, სიყვარულზე ერთგულებას ეიმობს, როცა სიხარულით გამოწვეული შვილიშვილის შეძენა. Მწუხარების ჩემი დის გარდაცვალება მოუწებელ შეტყობინებაზე 600-მდე კაცი ფეხზე დგება და ჩემთან ერთად იზიარებს სიხარულს და მწუხარებასაც 600 კაცი მილოცვას შემდეგ კი 600 კაცი მწუხარებას გამოთქვამს ეს რიცხვი ჭეშმარიტი სიყვარულის და ღირსების გამომსახველი მეტყველება ეს დიდი ძალა სულს გითხრათ წამხართ მიყვარხართ და გაფასებთ ხოლოდ სიხარული და სიყვარული სუფევდეს ჩვენ შორის და თქვენს ოჯახებში რისი მონაწილე ვისურვებდი ყოფილიყავი წოხილი თქვენგან შორს გავეზიარებ თქვენ ყოველივე განცდას და ყოველთვის თქვენს გვერდით ვიდგები ავთექი შვიდი თხიან გლოვობიდან გაანალიზებული ფიქრის შემდეგ მსურს გაცნობოთ ინტენსიური შრომით ვაგრძელებთ პირველ მარტს შეტყობინებაზე მუშაობას იხვეწება გეგმები და დასახული მიზნები, რომელიც სამწუხაროდ კორონას პანდემიამ შეაფოვნა. გირჩევთ კიდევ ერთხელ წაიკითხოთ და გაიხსენოთ. განცხადება. 1-01-03-2020. ყალიბდება ჯგუფი, რომელთა რიგებში დიდი სულისკვეთებით ერთიანდებიან ქართველ და ქართველებრაელთა ინტელიგენცია. მათ რიგებში მეცნიერ მუშაკები, ქართული კულტურისა და ხელოვნების მესვეურები, საზოგადო მოღვაწეები. განცხადების გაგრძელება გაახლებული შეტყობინებით გამოქვეყნდება ამ კვირის ბოლოს. ჩვენ ვაკეთებთ. მადლიერებით და პატივისცემით აბრამ პაატა იოსებაშვილი, პროფესორ აკადემიკოსი, არქიტექტორი, საქართველოს სრულუფლებიანი მოქალაქე, საქართველოს კულტურის დესპანი ისრაელში.